ახალციხის თვითმმართველობაში სპრეტენზიო კომისიამ განაცხადების განხილვის მეორე ეტაპი დაიწყო. კომისიის წევრთა თქმით, ამ ეტაპს ზერვა განცხადებაა შესული. არარატ ჩახოიანმა, მეგი გაჭგაჭაშვილმა, ეკატა ტალაშვილმა, ავთოთელიაშვილმა, ბესიკ მიქელაძემ, შოთა შენგელიამ და ბიჭიკო მოდებაძემ სპეციალურად შექმნილ კომისიას დახმარებისათვის მიმართეს და საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილება გააპროტესტეს. კომისიაში აცხადებენ, რომ განცხადებების განხილვა 3 დღის ვადაში მოხდება. გაივლიან თუ არა ხელახალგასაუბრებას აღნიშნული პირები, ცნობილი ახლო მომავალში გახდება. კომისია მუშაობას მას შემდეგ დაასრულებს, როდესაც ყველა ვაკანტური თანამდებობა შეივსება. შეგახსენებთ, რომ მათ, ვინც ახალციხის თვითმმართველობის მიერ გამოცხადებული კონკურსი წარმატებით ვერ გაიარეს, საშუალება აქვთ შედეგები გაასაჩივრონ. სპეციალურად ამისათვის ადგილობრივ ხელისუფლებაში საპრეტენზიო საატესტაციო კომისია შეიქმნა, რომელიც სხვადასხვა ფრაქციების თავმჯდომარეებისგან დაკომპლექტდა. ამ ეტაპზე საპრეტენზიო კომისიამ სულ 12 განაცხადი განიხილა. გამგეობის თანამშრომლების ნაწილმა დაკავებული პოზიციები კონკურსის საფუძველზე დატოვა. მათ თანამდებობებზე ადგილობრივმა თვითმმართველობამ დაახლოებით 15 ახალი კადრი დანიშნა. 61 პოზიციიდან ამჟამად 65 უკვე დაკავებულია. გუშინ შემოვიდა ორი განცხადება, მეგი კაჭკაჭიშვილის და ეკა ტატალაშვილის, რომლებიც პრეტენზიას გამოთქვამენ იმის გამო, რომ მათ ფაქტიურად ის ცოდნა, რაც ცოდნას მათ ჰქონდათ ფაქტიურად გამოცდის დროს, არ შეამოწმეს და რა კრიტერიუმების მიხედვით მიიღეს გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ისინი აღარ დაინიშნენ იმ ადგილზე, რა ადგილზეც მუშაობდნენ. საპრეტენზიო განაგრძობს იმ ვადაში, როდესაც კიდევ ჩატარდება საკონკურსო კომისიის ერთი სხდომა, რომელზეც განხილული ექნება ჩვენს მიერ დაბრუნებული განცხადებები, რამე თუ კიდევ უნდა გაიარონ მათ კომისია.